Რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის ბრძანებით ქვეყანაში ნაწილობრივი მობილიზაცია გამოცხადდა. Владимир Путинის განცხადებით უკრაინაში რუსული ინტერვენციის დაწყებიდან მეშვიდე თვეს ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადება სახელმწიფო წინაშე არსებული გამოწვევების გათვალისწინებით ერთადერთი სწორი ნაბიჯია. Სამშობლოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვის, ჩვენი ერისა და გათავისუფლებულ ტერიტორიებზე მყოფი მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით, მე მხარს უჭერ თავდაცვის სამინისტროს და გენერალური შტაბის წინადადებას ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადების შესახებ. Частичной мобилизации. Владимир Путин აცხადებს, რომ კრემლი ყველა ხერხს გამოიყენებს აღმოსავლეთ და სამხრეთ უკრაინაში რეფერენდუმის ჩასატარებლად და ამ ტერიტორიების დასაცავად. Донбассის სახალხო რესპუბლიკების საკანონმდებლო ორგანოებმა, ასევე ხერსონისა და ზაპოროჟიის რეგიონების ადმინისტრაციებმა რეფერენდუმის გამართვის გადაწყვეტილება მიიღეს. ჩვენ კი ამ თვალსაზრისით ახმარება გვთხოვეს. ჩვენ ყველა ზომას მიუმართავთ ამ პროცესის უზრუნველ საყოფად, რათა მოსახლეობას არჩევანის გაკეთების საშუალება ჰქონდეს. მოსახლეობისადმი სიტყვით მიმართვისას ვლადიმერ პუტინმა დასავლეთი ბირთვულ შანტაჟი დაადანაშაულა. Ნებისმიერს, ვინც თავს ნებას აძლევს ბირთვული იარაღით დაგვემუქროს, სურს შევახსენო, რომ ჩვენს გვაქვს მასობრივი განადგურების იარაღი და რიგ შემთხვევებში ჩვენი შეიარაღება დასავლურზე თანამედროვეა. Როდესაც ჩვენი სახელმწიფოს ერთიანობა საფრთხე ემუქრება, როდესაც საქმე ჩვენი ერის უსაფრთხოებას ეხება, ჩვენ ყველა ზომას მიუმართავთ და ეს ბლეფი არ არის. ნაწილობრივ მობილიზაციასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა რუსეთის ფედერაციის თავდაცვის მინისტრმა სერგეი შოიგუმ. Миси ткмит Украинаше титкмис 6000 руси самхедроа дагопули. Нацилобриви мобилизациис шедегат ки 300000 мокалакес гаагзавниан фронтис хассе. Украинули цқароებით რუსული მხარის დანაკარგი 50000 საჭარბებს. Нацилобриви мобилизация არ ეხება იმ ადამიანებს, რომელთა სამხედრო საქმესთან შეხება არ ქონიათ. ეს ეხება იმ მოქალაქეებს, რომელთა სამხედრო სამსახური აქვთ გავლილი, ასევე იმ მოქალაქეებს, რომელთა სამხედრო ტექნოლოგიური ცოდნა და საბრძოლო გამოცდილება აქვთ. 300000 რეზერვისტი იქნება მობილიზებული. ეს არ მოხდება ერთფაშად. აუცილებელია ჩვენს დანაკარგზეც მოგახსენოთ. ამ ეტაპზე 5937 ჯარისკაცი დავკარგეთ. პატიმრობაში მყოფი რუსი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ალექსეი ნავალნი კი აცხადებს, რომ ვლადიმერ პუტინის მიერ ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადება მისი კიდევ ერთი დანაშაულია. Სიმართლე გითხრათ, ეს ჩემთვის მოულოდნელია. გუშინ რადიოს მეშვეობით მოვისმინე გარკვეული ცნობები ახალი კანონმდებლობის შემუშავების შესახებ. დღეს დილას კი მობილიზაცია გამოცხადდა. Украинის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ამბობს, რომ ფრონტის ხაზებზე ინიციატივა მისი ჯარების ხელშია. დაგეგმილ რეფერენდუმებს კი უკრაინის პრეზიდენტი უაზრო ხმაურს უწოდებს. რუსეთიდან დღეს საინტერესო ცნობებია და ასევე ბევრი კითხვა ჩნდება. სინამდვილეში კი რა მოხდა? რა გავიგეთ ახალი? რა უნახეთ ან გავიგეთ ისეთი, რაც აქამდე არ გვინახავს ან არ გაგვიგია? ჩვენი პოზიცია ცნობილია. უკრაინის აღმოსავლეთ და სამხრეთ რეგიონებში ომი გრძელდება. სამხრეთის ფრონტის ხაზზე უკრაინული არმია განაგრძობს რუსული სამხედრო მომარაგების ხაზების დაბომბვას. რუსული არმია კი დონბასის რეგიონში ქალაქ ბახმუტს უტევს.